Salami მეგობრებო, დაგებრუნდით ახალი ვიდეოთი და დღევანდელ ვიდეოში ავაწყობთ ერთ ძალიან მაგარ კომპიუტერს. თუმცა ეს არ იქნება ჩვეულებრივი კომპიუტერი, ძალიან მნიშვნელოვანი ბილდია, იმიტომ რომ ეს კომპიუტერი უნდა გამოვიდეს მაქსიმალურად ლამაზი, რადგან მაღაზია ულტრას რეკლამაში მოხვდება კადრებში. სანამ საქმე შეუდგებით, შეგახსენებთ რომ გამოიწეროთ არხივის ეს გამოწერილი არ გაქვთ, იმიტომ რომ მხოლოდ მაყურებლების 7% აქვს გამოწერილი ამ ეტაპზე, 93% კი არა. დალაიქეთ ვიდეო და ვიდეოს ბოლოში დაწერეთ თქვენი კითხვები, მოსაზრებები და კომენტარები. ასევე დაგასპოილერებთ იმას, რომ ამ თვის განმავლობაში კიდევ ორი ვიდეო მინდა მოვასწრო და დავდო. ამ დღეებში რამოდენიმე YouTuber-თან ერთად ვაპირებ ვიდეოების გადაღებას. ვაპირებ რა უკვე დაგეგმილია, ერთ კომპიუტერი უნდა აუწყო, ერთს უნდა გაუძლიერო. Და ასევე TikTok რეაქციების ვიდეოებს გადავიღებ მათთან ერთად. უნდა მასწავლონ როგორ ხდება TikTok რეაქციების გადაღება, რომ მე შემოგთავაზოთ ხოლმე ჩვენ თემაში ეს ვიდეოები. ასევე აუცილებლად ვიდეოს აღწერაში არის სპონსორის ლინკი, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის არხის განვითარებისთვის. ჩადით ქვევით, უბრალოდ დააჭირეთ ამ ლინკს, გახსენით, ნახეთ რა ინფორმაცია არის. 10000 გამომწერამდე ძალიან ცოტა გვაკლია. როგორც კი 10000 გამომწერს მივახწევთ, მინდა რომ გავათამაშო კომპიუტერი, ყველაფერს გავაკეთებ ამისათვის. ამიტომ დანარჩენი თქვენზეა დამოკიდებული. ქვევით წითელი გამოწერის ღილაკი რო არის, აუცილებლად დააჭირეთ იმას. ხო, და მოდი დავიწყოთ ახლა აწყობა. პირველ რიგში ვიდეო სპონსორზე გეტყვით, რომელიც არის Kingston-ი. ვიყენებთ Kingston Fury Renegades, ეს არის Gen 4 მე-4 თაობის NVMe SSD, რომელიც არის ძალიან სწრაფი და ძალიან გამძლე რაღაცა და პირად კომპიუტერშიც ამას ვიყენებ. მეგობრებო, შეგახსენებთ, რომ ვიდეოს აღწერაში არის სპონსორის ლინკი, გთხოვთ რომ გახსნათ უბრალოდ და ნახოთ რა ინფორმაცია არის ამ ბმულზე. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის იმისათვის, რომ ჩემი და სპონსორის თანამშრომლობა გაგრძელდეს და კიდევ უფრო მეტი ვიდეო შემოგთავაზოთ. აი ასე მარტივად რადიატორს მოუხსნით პირველ სლოტიდან ჩავაყენებთ და აქვს თავისივე დამჭერი და ამ დამჭერით SSD ფიქსირდება ადგილზე, არ ჭირდება ცალკე შურუპები. შემდეგ ვათავსებთ ზევიდან რადიატორს, რა თქმა უნდა, პარკი უნდა მოხსნათ და შურუპებით ვამაგრებთ თავის ადგილზე, რომ გააგრილოს SSD. პროცესორს რაც შეეხება, ვიყენებთ მე-12 თაობის Intel-ის i7, ეს არის 12700K unlocked პროცესორი და არის ძალიან ძლიერი პროცესორი. გავხსნით სლოტს, LGA 1700 სოკეტზე არის ეს პროცესორი და დედაბარათიც შესაბამისად. მოვათავსებთ პროცესორს აი ესე მარტივად და ჩავკეტავთ. ოპერატიული მეხსიერება, რა თქმა უნდა, გვაქვს ასევე Kingston-ის, ეს არის Kingston Fury Beast DDR4-ზე ვაწყობთ ამ კომპიუტერს. 3600 MHz-იანებია, 2.16 GB-იანი მოდული, ანუ ჯამში 32 GB. გავხსნით ზედაქვედა დამჭერებს და მეორე და მეოთხე სლოტში მოვათავსებთ აი ასე. პრინციპში დედადაფაზე დაყენებული არის ყველაფერი, რაც შეიძლებოდა ესე მოგემზადებინა წინასწარ. თერმოპასტასაც ბარემ წაუსვამ იმ მეთოდით, რომელიც მე მიყვარს და მოდი ვნახოთ რა არის გაგრილების სისტემის ყუთში. ამ შემთხვევაში ჯერჯერობით გვჭირდა რომ მხოლოდ სამაგრები და ყუთს დავკეტავ და შევინახავ, ცოტა მერე ამოვიღოთ დანარჩენი. ეხლა უბრალოდ გვჭირდება რომ ეს დამჭერები მოვარგოთ ჩვენ დედადაფას და გავამზადოთ ყველაფერი იმისათვის, რომ შემდეგ ქეისში არ მოგვიწიოს ამების დაყენება და წვალება. ეს უბრალოდ უკიდან ეწებება დედადაფას და წინა მხრიდან ასეთი მაღალი ორხრივ შურუპებით მაგრდება, რომ არ მოძრაოს და თავის ადგილზე დაფიქსირდეს და შემდეგ უკვე ზევიდან მოხდება გაგრილების ბლოკის დაყენება, ეს უკვე ცოტა მოგვიანებით. გადავიდეთ ქეისზე. ქეისი, რა თქმა უნდა, გამოვიყენებ MSI-ის, ყველაზე ლამაზი რომელიც იყო მაღაზია ულტრაში წამოვიღე და მოდი მოვხსნათ პანელები და დავიწყოთ შემოწმება რა გვაქვს შიგნით. აი აქ უკან არის ფანების RGB კონტროლების ჰაბი, რომელშიც შევაერთებ ყველა RGB fans და შემდეგ მარტივი იქნება მათი გაკონტროლება ერთი ადგილიდან. წინა პანელი უნდა მოხსნათ, იმიტომ რომ აქ ფანები იქნება გადასაადგილებელი. აი ასეთი ლამაზი პანელი არის, ნახევარი შუშა არის, ზედა მხარეს შუაში და გვერდებზე აქვს საჰაეროები, ანუ რომ შევიდეს ჰაერი მაინც და არ იყოს მთლად გაგუდული სისტემა. გვაქვს ასევე აი აქ მტვერის ფილტრი, რომელიც ძალიან მარტივი მექანიზმით არის დამაგრებული და მარტივად იხსნება, ესეც მოხსნათ. და აი ეს სამი RGB fan-ი უნდა მოხსნა აქედან და წინ ვაყენებთ წყლის გაგრილებას 360 მმ-იანს. აქედან ორი ფანი ავა ზედამხარეს გამწოფ ფანებად დავაყენებთ. იმისათვის რომ ჩავაყენოთ წყლის გაგრილება, აუცილებლად დაგვჭირდება ამ кейსიდან რომ მოხსნათ hard drive-ის გალია, იმიტომ რომ წინ შეუშლის ყველა ვარიანტი. ამიტომ ამის მოსახსნელად კიდე ქვევიდან აქვს 4 შურუპით მიმაგრებული, თუმცა 2 შურუპს ფარავს აი ეს ფეხი და ეს ფეხიც უნდა მოხსნათ. შემდეგ მოხსნით ამ 4-ვე შურუპს და ხო აი შიგნიდანაც ერთი შურუპი არის, რომელიც ზევიდან იჭერს, ესეც მოხსნათ და აი ესე hard drive-ის გალია გამონთავისუფლდება და ამოვიღებთ
ჩვენი კომპიუტერის ქეისიდან. მოდი ბარემ კვების ბლოკი ჩავაყენოთ უპირველეს ყოვლისა, რომ იყოს თავის ადგილზე. ამ ბილდში გამოვიყენებთ 750 ვატიან ოქროს სერტიფიკაციის კვების ბლოკს. გავხსნათ, მოვათავსოთ ეს თავის ადგილზე უკან, სადაც საჭირო არის და დაუჭიროთ 4-ვე შურუპით, აი ასე, და გადავიდეთ დედაბარათის ჩაყენებაზე. უბრალოდ უნდა ჩავდოთ ქეისში, მოვარკოთ თავის ამაღლებებს, ზუსტად რომ დაიფხროს ნახვრეტებს და გადაუჭიროთ შურუპებით. აქვე მინდა გაჩვენოთ, როგორ ვაერთებ კაბელებს, იმიტომ რომ უმეტესობა შემთხვევაში ერთნაირად არის ხოლმე. ქვედა მარცხენა მხარეს არის აუდიო პანელის შტეკერი, ასე ვთქვა. ქვედა მარჯვენა მხარეს არის ფრონტ პანელის, ანუ წინა პანელის შტეკერები, რომელიც არის ჩართვა, გამორთვა, რესტარტის, რილაკის და ასე შემდეგ. აქზევით გვაქვს უკვე USB Type-C შესაძლებელი. მისზევით არის უკვე ქეისზე არსებული USB 3.0 შტეკერებისთვის და ამისზევით უკვე ხედავთ არის დედაბარათის კვების ბლოკის, ან დენის კაბელი 24 პინიანი. მოდი გავხსნათ ახლა წყლის გაგრძელება, ვნახოთ კიდევ რა გვაქვს შიგნით. არის 3 RGB ფანი, ესეთი ლამაზი ფანები არის და რა თქმა უნდა გვაქვს რადიატორი თავის დამაგრებული ბლოკით. აი ეს არის ფამფი, რაც ატრიალებს წყალს და MSI-ის ბრენდის გაგრძელებებში ესე არის, რომ აი პროცესორის ბლოკზე, გაგრძელების ბლოკში არ არის ხოლმე ჩაშენებული ეს ფამფი და არის ცალკე რადიატორში. ამას აქვს გარკვეული დადებითი და უარყოფითი მხარეები, რომელზეც ერთ-ერთ ვიდეოში შემდეგ ვისაუბრებთ. თუმცა საკმაოდ კარგი გადაწყვეტილება არის ფამფირულ რადიატორში. დავაყენეთ წინა მხარეს, ეს ფანებიც მივამაგრეთ, ყველაფერი დავაშურუპეთ, რომ იყოს მჭიდროდ. გაგრძელების ბლოკს დავუყენებთ თავის სამაგს, რომელიც ასევე უმარტივესად ყენდება და არქტიკისგან განსხვავებით ძალიან კომფორტული დასამაგრებელია. მოუხსნით, რა თქმა უნდა, პარკს არ უნდა დაგვავიწყდეს და ვათავსებთ პროცესორზე ზემოდან. შემდეგ ესეთი დასაჭერი შურუპები აქვს, დიაგონალურად 4-ვეს დაუჭერთ და შემდეგ უკვე სახრახნისით გადაუჭერთ, რომ ჭიდროდ ქონდეს შეხება პროცესორთან და კარგად გააგრილოს. აი ესეთ სიტუაცია მივიღეთ, უკან ეს კაბელები არის მოსაწესრიგებელი და შესაერთებელი ყველაფერი, რაც საჭიროა, და ერთადერთი რაც დასაყენებელი დიდი ნაწილი დაგვრჩა, ეს არის ვიდეობარათი. ამისათვის უნდა მოუხსნათ ეს უკან ხუფები და ძალიან კარგია, რომ ამოსატეხი არ აქვს, ესე პირდაპირ შურუპებითაა და შეგიძლიათ მოხსნათ შურუპები და ამოიღოთ ეს რამდენი პანელიც გჭირდებათ. და ვიდეო ბარათსაც, ჩვენ უზარმაზარ ვიდეო ბარათს ესე ჩავტენით ქეისში და ზუსტად შეავსო ის ადგილი, სარიელი ადგილი, რაც არის გამოყოფილი ვიდეო ბარათისთვის და ძალიან მეყვარს ხოლმე ასე რომ არის დაყენებული. შევარჩევთ დენის კაბელებს, მოვაწესრიგებთ ესე რომ არ ფარტხალებდეს და შევკრავ ამ რბილი ფხრიწებით და პრინციპში კომპიუტერი მზად არის ჩასართავად. და მოდი თქვენთან ერთად ჩავთავ ამ ცხოველ კომპიუტერს. აი ასე მგონი ძალიან ლამაზი და ასევე ძალიან ძლიერი გეიმინგ კომპიუტერი გამოვიდა. ეხლა ჩავდებ ყუთში, გადავსკოჩავ და გავგზავნი გადაღებებზე მაღაზია ულტრაში. ეს რეკლამა სავარაუდოდ ინტერნეტის საშუალებით გავრცელდება და არ უც შეიძლება ტელევიზიაშიც იყოს და ეს ჩვენი აწყობილი კომპიუტერი აუცილებლად იქნება იმ კადრებში. ვისაც ამ დრომდე გამოწერილი არ გაქვთ არხი, მეგობრებო, იცით რაც უნდა გააკეთოთ, აუცილებლად გამოიწეროთ, რომ არ გამოგჩეთ შემდეგი ვიდეოები. ძალიან საინტერესო ვიდეოებს გპირდებით და ასევე გათამაშებები გვიახლოვდება 10000 გამომწერს უახლოვდებით, იმედია ახალ წლამდე ავალთ 10000 გამომწერზე და ხო, რავი, დღეისათვის სულ ეს იყო და ლაიქეთ ვიდეო, დაწერეთ კომენტარები, მე კიდე გემშვიდობებით, დროებით.